Mekide vartkhal mogesalobit eterši kurieri 6 saatze akhalobebs Anuka Buava gagatsnobt. Krista Shobis dghesasaultan dakavshirebit Tbilisi Alilos sazaimo mslveloba dasrulda. Shobis makharoblebi Respublikis moedanze sheikribnen ris shemdegats Alilos monatsileebi Rustavelis gamziris gavlit samebis sakatedro tazarshi mividnen, sada chegrovebuli nobati da sachukrebi miitanes. Mslvelobis dasrulebis shemdeg ki tazarshi Shobis paraklisi akhevlina. Elita Andruladze guirtsdeba samebidan pirdapir eterši elita vis gadaetsema shegrovebuli nobati. Alilos monatsileebma pirveli Respublikis moedinan samebis sakatedro tazarabne shegrovebuli sursatit, kmileuli da tansatsmeli ukve moitanes akamde da shegrovebuli aris samebis sakatedro tazaris akhalgazvul tsentrshi, romlis gadanatsilebas da dakharisxebats randomime dgheshi daiqveba, aseve dasulda paraklisi, romelits aghavlines sasuliero pirebma dghevandel dghesasaultan dakavshirebit. Dghes Alilos msvelobis monatsileebma etsadnen da 2000 tsilis tsinandeli periodi გააცოცხლეს, როდესაც იესო ქრისტე იშვა ბეთლემში თავლაში და პირველი ვინც ახალშობილი უფალი ნახა, ეს იყვნენ წემსები, ვარსკვლავრიცხველები და სწორედ მათი ფორმები მოირგეს. ისინი ამბობენ, რომ დღევანდელ დღეს მათთვის ორმაგი დაწურთვა აქვს. Am dristuit să ceară niște acuități și să le găsim. Noi ești o tradițiune, mslueloba alilo, ai mslueloba istros, ce grovili, sfada, spasafe, ce muciruloba, ucue, mihari, movida, ai ahla, movida, nes, same bisahal gazurdul centrși. Shobis dghesasaultan dakavshirebit dagegmeli qvela ghonizeba ukve dasrulebulia, is sachukhrebi romelis ukve rogorc kitkharit moitanes samebis sakatedro tazarshi, randomime dgheshi gadaunatsileban qvela im adamias, visats es esajiroeba. Alilos msvleloba dasrulebulia samebis sakatedro tazridan, Elita Andruladze saubrobda pirdapir eterši. Momlotsvelta da mgalobelta gundma msvleloba Respublikis moedinidan 2 saatze daiqo parlamentisa da sakrabulos tavshdomareebma Alilos monatsileebs shoba miulotses, nobati gadasces da matskhovri shobis dghesasaulis mnishnvelobaze isaubres. Shobis dghesasauls bulotsaobs sule sakartvelos. Mishnelovani dghe aris dghes, rodesats kide ertkhel unda davpiktet imaze, rom ghmerti aris titol chvenganis gulshi. Sikete siqvaruli unda sukhedes titol chvenganis gulshi, chvens ojakhebshi, chvens samshobloshi da ai am shegznebit unda vitskhovrot qovoldghiurat. Khushi patriarkma sakutar epistoleshi gavusva randomime mishnelovan sakitqs khazi. Matchoris imas, rom dghes mtlian samqaro gamotsoyis tsinashe aris, ar aris simshvide svadasva regionshi da gansakutrebit chvens regionshi, amitom qvelam unda davapasot da gauptkhildet, qvela unda gauptkhildet mshvidobas da vetsadot, rom es mshvidoba chvens gulebshi, chvens ojakhebshi da chvens samshobloshi iqos. Vulotsav, qvela martsmadidebel khristians shobis dit da gansakutrebul dghesasauls, zalyan bedniyeri dghia, zalyan sasiharulo dghia qvela adamianistvis, bevri traditsia ukavshirdeba am dghesa khristian shobis dghesasauls, ert-erti aris alilos traditsia, adamianebi ragats ertgvar shesatsirs aketebes svadasva sursats anovages, es qvelaperi grovdeba da shemdeg dghebshi ukve daurigdeba bavshta sakhlebs da mokhutsa tavshesapharebs. Ukve 10 წელი და მონაწილეობას ვიღებ ალილოს მსვლელობაში. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის პირადად ეს დღესასწაული. ჩვენ უკვე ფონდი მომავლის 10 წელი არაც ხეძღანელობთ და ალილოზე დავდივართ და ძალიან მოგწონს და ბავშვები ვიმოსებით და მივდივართ ალილოს დღესასწაულს აღნიშნავს. Krista Shobis dghesasauli traditsiuli msvlelobit izaimes Telavsa da Gurjanshit sakhmrto liturgiis dasrulebis shemdeg mrevlma studentebma da adgilobrivi khelisuklebis tsarmomadgenlebma galobita da lotsvit msvleloba tazris ezodan daiqes. Mat khalakis tsentraluri kuchebi moiares Alilos makharublebs mokhalakeebit tkvileuli tkhilita da sva shemotsirulobit egebebodnen shegrovili nobati sotsialurad dautsol ojakhebs daurekdeba.
ცხოვრებაც და ღვთის სახურებაც ერთი შინაარსით არის დატვირთული. ღვთის სიყვარულით, ღვთის მსახურებით და ღვთისადმი ერთგულებით და თავდადებით. ალილოც ამისი გამოვლენაა. ყველას ულოცავ მრავალს დაგვასწროს და ქრისტეს შობის მადლმა დაიცვას, დაიფაროს ჩვენი სამშობლო საქრისტიანო და მთელი მსოფლიო. ყველაც გილოცავთ დღევანდელ დღეს, შობის ბრწყინვალე დღესასწაულს, ჩვენ ტრადიციულად გურჯაანს და ჩვენს ეპარქიას გულოცავთ. ვინც ვერ მოახერხა ტაძარში მოსვლა, ყველას ულოცავთ და ეს შობის სიხარული ჩვენი წადილია და სურვილია, რომ ყველას ოჯახში შევიტანოთ, რომ ქრისტე იშვა, იმედი იშვა, ხსნელი მოევლინა კაცობრიობას და მრავალ შობას დაგასწროთ ღმერთმა. Gurieși sașobau alilus tradițiului mslueloba uzurgătii sa katedro tazridan da izgoda mtel kalakši gakrdzelda. Mslueloba sasul eropirebtan ertat rigiti mokalakebi ce uortnen alilus monacilebs uzurgătii dramatulma teatrma. Sagan manatleblo resurs centrma da uzurgătii samxareu da adgilopuima helisuplebam sačukrebi gadasces. Uzurgătii smeris din ansambl zenaris monacileobit koreografiuli numeri česrulda. Alilus eșe grovepuli sakwebi produktebi da sačukrebi srunveloba moklebul bavșeps handas მულებს და სოციალურად დაუცველ ოჯახებს გადაეცემა. გილოცავთ ქრისტეს შობის ბრწყინვალე დღესასწაულს, გულოცავ სრულიად საქართველოს მეუფე იოსების ლოცვა კურთხევით აღვასრულებთ შობის დღესასწაულისთან დაკავშირებულ ალილოს მსვლელობას და თამარ მეფის საწინამძღვრო ჯვრით. Ლოცავთ და ვაკურთხებთ ჩვენს ეპარქიას, სრულიად საქართველოს და ყოველ მართლმადიდებელ ქრისტიანს. მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო მაცხოვრის შობის ბრწყინვალე დღესასწაული. უსურვო მშვიდობა და კეთილდღეობა ჩვენს ქვეყანას. ღვთისმადლით ჩვენი ქვეყანა ყოფილიყო წარმატებული და გამარჯვებული, გაერთიანებული, რაც თავარია. Alilos მსვლელობა გამართა გორში, რომელსაც გორისა და ატენის ეპარქიის წინამძღოლი მეუფე ანდრია მიუძღვებოდა. მონაწილეებმა გალობით შემოიარეს და აკურთხეს ქალაქის ქუჩები, შეგროვებული ნობათი ხანდაზმულთა სახლს გადაეცემა. Bravo-ს და ეს არის. გილოცავთ ასევე დამდეგ ახალ წელს. სიკეთისა და სიხარულის წელი ყოფილიყოს ჩვენი ქვეყნისთვის და მთლიანად კაცობრიობისათვის. Bravo-ს და ეს არის. მინდა მიულოცო სრულიად საქართველოს შობის ბრწყინვალე დღესასწაული. შობის მადლი შეგვეციო სრულიად საქართველოს. წლევანდელს კიდევ ერთხელ უსურვებ საუკეთესო წელი ქონდეს საქართველოს. გორში მეუფე ანდრიასთან ერთად მისი ინიციატივით აქამდე პოლიტიკურად ხდება ალილოს მსვლელობა მოხდა ქალაქის მასშტაბით. შეხვედრო მოსახლეობას ულოცავდით შობის ბრწყინვალე დღესასწაულს. ასევე ხდებოდა ამ მსვლელობის დროს ყველა შესაბამისი რაც ხდება ხოლმე სისტემატიურად. მაცხოვრის შობის დღესასწაულთან დაკავშირებით საქართველოს ყველა ტაძარში საზეიმო ღვთისმსახურება ჩატარდა. მრევლ სამების საკათედრო ტაძარში ტრადიციულად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის საშობაო ეპისტოლე გააცნეს, სადაც ძირითადი აქცენტი მომავლის რწმენაზე, მშვიდობის მნიშვნელობასა და სინანულის ძალაზეა გაკეთებული. შეიძლება თქვენ დიდ ცოდვაშიც ჩავარდეთ და მძიმე ვითარებაში აღმოჩნდეთ, მაგრამ იცოდეთ, გამოუვალი მდგომარეობა არ არსებობს. გახსოვდეთ, სინანულს უდიდესი ძალა აქვს და მას სასწაულის მოხდენა ძალუც. ამიტომაც არ შეეგუოთ დაცემას და ღვთის იმედი მუდამ ქონდეთ, ნათქვამია პატრიარქის საშობაო ეპისტოლეში. ცხოვრების გზაზე ნებისმიერ ადამიანს მრავალი დაბრკოლება ხდება, მით უმეტეს მართლმორწმუნეს. შეიძლება თქვენ დიდ ცოდვაში ჩავარდეთ და მძიმე ვითარებაში აღმოჩნდეთ, მაგრამ იცოდეთ, გამოუვალი მდგომარეობა არ არსებობს. არადროს იფიქროთ თვითმკვლელობაზე. არ მისცეთ სულს ამ დამღუპელ სისუსტის დაშვების უფლება. ჩვენ სიცოცხლე იმიტომ მოგვეცა, რომ წარმავალი სიცოცხლიდან მარადიულ სიცოცხლეში გადავინათლოთ. გახსოვდეთ, სინანულს უდიდესი ძალა აქვს და მას სასწაულის მოხდენა ძალუც. ამიტომაც არ შეგუოთ დაცემას და ღვთის იმედი მუდამ ქონდეთ. წამდეთ უფალი ყოველგვარ ტკივილს. Sikete da ჩვენი სულიერი წისთვის საშუალება დაგცევს. Თუ ლოცვითა და სინანულით დავითმეთ განსაცდელს და მაცხოვრის სწავლების წარმომართებით.
Sașabaue pistole și patriarhii Helovnur intelect s-a dat potențial ze caubrops Helovnur intelect s-a dat potențial udidesi gardate hașeitanus, ce este schaureba și deșet soluș, ce este covalt Europa, tunca Adamiani Sulieri, canui tare biscareșe, mosalodneli uar, opitișe de gebița uțile, plătca sa toalistine belia, logorce pistole și anat comit snobiliarum Helovnur intelect, iar riscat sobrio bismier dagrovili codniș geami, colectivul codna romelic algoritme bitițile vașe sa bamis informația. Helonur intelect has potențial, udidesi gardate hașeitano ceunț horebași, tam tliana cetolos, ceunic oval driuroba. Tumca Adamiani sulieri garmitare bizgare și mosalodneli uarcopeti ședegebici au țilebat gasatualistii nebelia. Upro da uprom kvetrat dgeba kitkva, shezleps adamiani gaertianos kristianlui chorebis tsesi da tundats helonur intelekti shesadleblobebi da khtis sadideblad mimartos igi. Tu tavis tavshi dajerebuli tavisive knilebit monkhibluli da mazze mijaquli adameni ghmerts kide upro ganeshoreba. Pikrob metad mishtolovania psikhologebis da im specialistebis shekhadulebis gachnoba რომელთაც ხელოვნურ ინტელექტთან აქვს შეხება, რადგან უახლოეს მომავალში ყველა ამ ახალი რეალობის წინაშე აღმოჩნდება და აუცილებელია ჩვენი საზოგადოება მომზადებული შეხვდეს მას. Ერთი რამ კი ცხადია, თითოეული ჩვენგანი უნდა ისწრაფოდეს პიროვნული სრულყოფილებისაკენ, რაც უპირველეს ყოვლისა ღვთისმშეცნობის და მისი ჭეშმარიტების წტომის სულს გულისხმობს. Utmenea simsoplioși ar să bulo mepsadaria lui Saptrebze sau grobsta accent smșuidobis mnișnolo baziagete. Trevandel conflict epsadau mepsans devs realuri sa și șroiba imisarom nebismieri madganim soplio catastrofa dictesta, telicat soprio baganat cu rosamitomat sclelaș, cueni șesat zleblobis amepr, cu marteb zrunuam șuidobis tu seria patriarchii sașobau epistoleși. Cristianul Masarț Moebam, udidesc sițulili șeitana de gadam cu factora dicța mrava li cuecnis istoriași, macioris Europis, de asfasa cum tipota pormirebași. Magram upris meored moslam de, anu maradiuli sasupeului dam harebam de, mudmiva dikneba brzola ketlca da boro cioris. Mudmiva da hucirdeba sulu pro meti zalischmeva cicmini da sacavat, radganez da pirispireba tanda ta nu pro maștabur hasia cigeps. Avi got tundac čveni dro. Samkara qolovtvis cinaamde gobrivi iqo, magram dreomadel konfliktebsa da omebs tanzdevs realuri sashishroeba imisa, rom nebismieri madgani msoplio katastrofa dikces da mteli katsobrioba gaanadguros. Amitomats qvelas ჩვენი შესაძლებლობის ამებრ გმართებ ზრუნვა მშვიდობისათვის, მერთმა მშვიდობით აკურთხოს უკრაინა, ახლო აღმოსავლეთი და მთელი მსოფლიო. Sașobau liturgia samebis sa katedro tadzarși Sakartvelos premier-ministre Irakli Gharibashvili meughlesta Nunuka Tamazashvilitan ertad daestro. Sașobau tsirvaze imqopebodnen parlamentis tavshdomare Shalva Papuashvili da kartuli otsnebis tavshdomare Irakli Kobakhidze. Aseve aghmasrulebeli da sakanonmdeblo khelisuflebis tsarmomadgelebi. Sazaimo khvtismsakhureba sapatriarko takhtis mosakhtrem meuphe Shio Mujirma aghavlina. Thank you.
საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სრულიად საქართველოს ქრისტეშობის დღესასწაულს ულოცავს. ქრისტეშობას ულოცავს სრულიად საქართველოს მაცხოვრისშობა, მართლმადიდებლური სამყაროს ერთ-ერთი უდიდესი დღესასწაულია, რომელსაც საქართველოში გულწრფელი სიხარულით ვეგებებით დაახნიშნავთ. იესო ქრისტეს შობა სიყვარულისა და სათნოების ზეიმია, რომელსაც ყველა მომავლის რწმენითა და სიკეთის მოლოდინით ხვდებით. მინდა გისურვოთ ბედნიერება, გახარება და წინსვლა. უფლისწყალობა და მშვიდობა არ მოკლებოდეს ჩვენ სამშობლოს და თითოეულ თქვენგანს, აღნიშნავს პრემიერი. Შობის დღესასწაულს ქართულ ხალხს ულოცავს პრეზიდენტიც, ყველა ქართველს და მართლმადიდებელ ოჯახს მთელს მსოფლიოში. გილოცავთ შობას, დღევანდელი დღე სიყვარულისა და სიკეთის სიმბოლოა. თქვენს ოჯახებსა და ჩვენს ქვეყანას კეთილდღეობას და სიყვარულს უსურებ. გილოცავთ ქრისტე შობის დღესასწაულს, წერს სალომე ზურაბიშვილი. ქრისტეშობის დღესასწაულს სრულიად საქართველოს ულოცავს ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე. პარტიის ლიდერი საშობაო წირვას სამების საკათედრო ტაძარში დაესწრო. ირაკლი კობახიძე მადლობა გადაუხადა პატრიარქს საშობაო ეპისტოლესთვის და აღნიშნა, რომ როგორც ყოველთვის პატრიარქის ეპისტოლეში იყო მრავალი ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი. შობის დღესასწაულს სრულიად საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემაც მიულოცა. გილოცავ შობას, გილოცავ სრულიად საქართველოს, შობის მანდი არადო ჩვენს ქვეყანას. მადლობას გადავხდი, რა თქმა პატრიარქის ეპისტოლესთვის, როგორც ყოველთვის პატრიარქის ეპისტოლეში იყო მრავალი ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი. საუბარი იყო რწმენის მნიშვნელობაზე, საუბარი იყო მშვიდობის მნიშვნელობაზე. საგანგებოდ უსურვა პატრიარქმა მშვიდობა უკრაინას, ახლო აღმოსავლეთს, ისევე როგორც სრულიად მსოფლიოს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს გზავნილები ჩვენთვის. მთავარია ტექნოლოგიების განვითარება, ადამიანები არ დააშოროს მერც. ეს არის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი, რაც ხედულობაში უნდა იყოს მიღებული. რა თქმა უნდა, პროგრესი არის ყოველთვის მნიშვნელოვანი, მაგრამ როდესაც არსებობს რისკები, ამის ყურადღების გამახვილებაც არის, რა თქმა უნდა, აუცილებელი და ამაზე იყო საუბარი პატრიარქის ეპისტოლეში. შობის ღამეს მორწმუნეები განსაკუთრებულად ელოდებიან და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით ფანჯრებთან ანთებული სანთლებით ხვდებიან. მთელ საქართველოში გუშინაც ანთებული სანთლებით შეხვდნენ მაცხოვრის შობას, რითაც სიმბოლურად ყოვლადწმინდა ღვთისმშობელსა და იესო ქრისტეს თავისთან იწვევენ. და როგორი იქნება პოლიტიკური 2024 წელი? მართველი პარტიის თავმჯდომარე აცხადებს, რომ ქვეყანა მშვიდობა შეინარჩუნებს და ამაზე პასუხისმგებელი ხელისუფლება იქნება. რა გავლენა ექნება ქართულ პოლიტიკაზე პარტია ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარედ ბიძინა ივანიშვილის დაბრუნებას? ამ საკითხზე მართველი პარტიის ლიდერებმა კომენტარი საშობაო ლიტურგიის დასრულების შემდეგ გააკეთეს. ქართული ოცნების ლიდერების თქმით, რთული გეოპოლიტიკური გამოწვევებით სავსე გარემოში პარტიის დამფუძნებლის კიდევ ერთხელ პოლიტიკაში შემოსვლა ქვეყანაში პოლიტიკური სტაბილურობისა და საზოგადოების კონსოლიდაციის წინაპირობა იქნება. დიდი მადლობა. ბატონო ბიძინა თავად განმარტა თავის სიტყვაში, თუ რატომ დაბრუნდა პოლიტიკაში და მისი გზავნილები ძალიან გაკეთდა. 2024 წელს ჩვენი ამოცანა არის, რა თქმა უნდა, ქვეყნის შემდგომი წინსვლა. ამ წლის განმავლობაში იქნება მნიშვნელოვანი წელი, მათ შორის იმ კუთხით, რომ იქნება საპარლამენტო არჩევნები. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ქვეყანა შეინარჩუნებს მშვიდობას, იქნება ქვეყანას წინსვლა. ამას ვარ ჩვენ პასუხისმგებელი და პასუხისმგებლობით, რა თქმა უნდა, ვიმოქმედებთ მომავალ წელსაც. 2024 წელი იქნება გამოწვევით სავსე, გამომდინარე რეგიონში არსებული ვითარებიდან, გამომდინარე ოპოზიციის სრული კრახიდან და აი ამ კრახის საფუძველზე ერთადერთი რაც მათ დარჩენიათ, ეს არის რადიკალიზაცია მდგომარეობის, ხედავთ მათ მფარველებს ქვეყნის შიგნით თუ გარეთ და მცდელობა, რა თქმა უნდა, იქნება, რომ ამ წელსაც ძირი გამოუთხარონ ქართულ დემოკრატიას, ძირი გამოუთხარონ სახელმწიფო ინსტიტუტებს, ებრძოლონ საქართველოს მის რეპუტაციას, რასაც ჩვენ ბოლო 2 წლის განმავლობაში ხედავდით, და ამიტომ მნიშვნელოვანი არის ახლა, რომ მთლიანად ელი კონსოლიდირდეს. და ბიძინა ივანიშვილი არის ნამდვილად ის ადამიანი, ვისაც შეუძლია საზოგადოების კონსოლიდირება იმისათვის, რომ ჩვენ ამ წლის ბოლოს კვლავ კიდევ ერთხელ ვიზოვიმოთ ქართული ხალხის და საქართველოს გამარჯვება ჩვენი მტრების ჯინაზე. სადღესასწაულო განწყობა ამწუთებში მცხეთაში, სადაც მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით საახალწლო ღონისძიება მიმდინარეობს. ქალაქის ცენტრალურ მოედანზე მესული სტუმრებისთვის საგანგებოდ მოეწყოთ საშობაო ბაზრობა და საბავშვო გასართობი სივრცეები. გაიმართა კოსტიუმირებული ორკესტრისა და ზღაპრის გმირების მსვლელობა. პატარების განწყობაზე კი მცხეთაშიც სხვა ქალაქების მსგავსად თოვლის ბაბუას რუნავს, რომლებმაც ბავშვებს ტკბილეული დაურიგა.
ახლა ღონისძიება დასკვნით ეტაპზეა გადასული. მსმენელს ჯგუფი მგზავრები და ლაითრუმი ხვდებიან. Უფრო კონკრეტულად რა ხდება ამ წუთებში მცხეთაში, ანი ხოშტარია გვეტყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. ანი, გისმენთ. Ხედით მუნიციპალიტეტის ცენტრალურ მოედანზე როგორც გეცვი, გალა კონცერტი უკვე დაწყებული არის. სცენა დაიკავეს ჯერ ადგილობრივმა შემსრულებლებმა, ხოლო ზუსტად 7 საათზე მსმენელის წინაშე დარგებიან ჯგუფის მგზავრები, რომლებიც ერთსაათიან პროგრამას წარადგენენ და შეასრულებენ ყველა იმ სიმღერას, რომელიც საზოგადოებისთვის არის ცნობილი. აქ საკმაოდ ბევრი ადამიანი არის მოცული მათ მოსაცმენად. რაც შეეხება ღონისძიებებს, აქ დღის მეორე ნახევარში დაიწყო თეატრალიზებული სანახაობა. ასევე განლაგებული არის საახალწლო სახლები, ბაზრობა, სადაც განთავსებული არის ადგილობრივი მეწარმეების პროდუქცია და ბაზარებისთვის გასართობის სივრცეები. ასევე ბაზარებისთვის ბაზარების განწყობაზე ზრუნავს ხოვლის ბაბუა, რომლებიც მათ ურიგებს, საჩუქრებს და იღებს სამახსოვრო ფოტოებს. ფილვარ ამ ღონისძიებით ძალიან ხშირად ტარდება ხოლმე ესეთი ღონისძიებები და ხალხისთვისაც და ზოგადად ახალგაზრდებისთვისაც ძალიან საინტერესოა და ასევე სახალისოც არის. მერის ინიციატივით ორგანიზებული გამოფენები ჩვენთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია მცირე წარმოებისთვის, რადგან ჩვენი წარმოება, ცნობადობა და გაყიდვები ნენელა გაიზარდოს და წავიდეთ წინ. ქალაქის ცენტრალურ მოედანზე მოწყობილი არის ძალიან ბევრი საბავშვო სივრცე, არის გამოფენა, გაყიდვა. თოვლის პაპა ჩვენს პატარებს გადასცემს ახალწლო საჩუქრებს. საღამო დასრულდება გალა კონცერტით, სადაც როგორც ადგილობრივი შემსრულებლები, ისე დედაქალაქიდან მოწეული მომღერლები შეასრულებენ სხვადასხვა სიმღერებს. მადლობა, ანი ხოშტარია საუბრობდა მცხეთიდან პირდაპირ ეთერში. წლის მთავარი საახალწლო ღონისძიების მასპინძელია ცაგერიც, მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით ტურიზმის საინფორმაციო ცენტრის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართა ორკესტრის და კოსტიუმირებული გმირების მსვლელობა. ადგილზე მოწყობილია საშობაო ბაზრობა, ადგილობრივი ნაწარმისა და ხელნაკეთი ნივთების გამოფენა, გაყიდვა და საბავშვო სივრცე. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელებმა შობა ახალი წელი მიულოცეს მოსახლეობას და აჯილდოვეს წარმატებული ახალგაზრდები და სპორტსმენები. ღონისძიება ცნობილი ქართველი შემსრულებლების გრანდიოზული გალა კონცერტითა და გრანდიოზული ფოიერვერკით დასრულდება. ტიკეტებს მშვიდობა, ჩამრთელობა დაგვედებოდეს თითოეულ ფეთანგას. ამოვხატოთ ჩვენი გილოცა, მრავალ შობა ახალ წელს დაესწარით. მადლობა მინდა გადაუხადოთ თავრობის ადმინისტრაციას დღევანდელი საახალწლო განწყობის შექმნისთვის და დღეს საღამოს გელოდებით გალა კონცერტი. ის დამოუკიდებლობაში მიმდინარეობს სხვადასხვა აქტივობები. კიდევ ის დაბადებით ჩათვლი არიან ამ ფილმში. მე კი მოხარული ვარ, რომ ამ ფილმის ნაწილი ვარ. მადლობა მინდა გადავხადოთ თავრობის ადმინისტრაციას, ჩარსაგეის გალამაზებისთვის. საახალწლო საშობაო ზეიმია დღეს ფოჩით, სადაც საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით ღონისძიებები დილიდან მიმდინარეობს. მოიწყოს საშობაო ბაზრობა, საბავშვო გასართობის სივრცეები, ტერიტორიაზე განთავსებულია ხის საახალწლო სახლები, ფოტო გადასაღების სტენდები. ფოჩი მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა გასართობი ღონისძიება გაიმართა, რომელიც ყველა თაობის ადამიანზე იყო გათვლილი. საღამო კი გალა კონცერტით დასრულდება. წელს განსაკუთრებულად ლამაზად და მომზადებულად შეხვდა ჩემი ქალაქი ახალწელს და ქრისტეს შობას. მინდა პირველ რიგში მოგილოცოთ ხევანდელი დღე. მადლობა ქალაქის მერიას, ყველა ადამიანს, ყველა ორგანიზაციას, ვინც მიიღო ამაში მონაწილეობა და წელს ქალაქი განსაკუთრებულად ლამაზად და სადღესასწაულოდ შეგვახვედრა ყველას. დღეს თარობის ადმინისტრაციის ორგანიზებით ფოთის ცენტრალურ პარკში მთელი დღის განმავლობაში ნამდვილად შობის დღესასწაულისთვის შესაფერისი ცხინვალე გარემო არის შექმნილი, განსაკუთრებით პატარებისთვის, ბავშვებისთვის. მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა აქტივობები იყო თოვლის ბაბუის კოსტუმირებული ზღაპრის გმირების მოსიარულე ორკესტრის ორგანიზებით, ასევე დღის ბოლოს ეს ყველაფერი დამთავრდება სხვადასხვა შემსრულებლების და ბენდის კონცერტით.
სახელმწიფო ღონისძიებები დასკვნით ეტაპზეა ბაკურიანში, სადაც მსმენელის წინაშე ნოდარიკო ხუციშვილი და ბენდი, ჯგუფი შერეკილები და ქილეიჯი წარსდგებიან. საზეიმო პროგრამა მთელი დღის განმავლობაში დატვირთული იყო. პატარებს საჩუქრები გადასცათ თოვლის ბაბუამ, გაიმართა მოსიარულე ორკესტრისა და ზღაპრის გმირების მსვლელობა. საშობაო ბაზრობაზე კი ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა გაყიდვა მიმდინარეობს. სტუმრებს შესაძლებლობა აქვთ ცხელი შოკოლადი და გლინტვეინი დააგემოვნონ. Დიდი ღონისძიებები ხდებით ბაკურიანში, როგორც ადგილობრივ მოსახლეობას, ასევე ჩამოსულ სტუმრებს. ამ წუთას ხედავთ, დიდი ნაკადია დამსვენებლების, მიმდინარეობს სხვადასხვა ღონისძიებები ბავშვებისთვის. საინტერესო არის მსგავსი ტიპის ღონისძიებები, იქედან გამომდინარე, რომ ყველა ხელმისაწვდომის ოსტატი თავის დამუშევას წარადგენს საზოგადოებისთვის და დაემახარული ვიქნები, რაც უფრო ხშირად აქტიურად გაიმართება მსგავსი ტიპის ღონისძიებები. თავლის ბაბუმ საჩუქრები აჩუქა ბავშვებს. კარგად ერთობით, კარგ დროს ვატარეთ, რაც თავარია, ბავშვებით მაყოფილები არიან და ველოდებით კონცერტის დაწყებას. გილოცავთ შობა ახალწელს. ასეთი იყო ახალი ამბები. ამ დროისთვის ჩვენ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით 9:00-ზე დროებით.